გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ყველას გვახსენდება ხომ, როგორც მართლმადიდებელ ქრისტიანებს სახარების სიტყვები. რა არის მთავარი მცნება? მთავარი მცნება არის სიყვარული, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი ვითარცა თავი შენი. და შესაბამისად, პატრიარქი იყო სწორედ აი ამ სახარებისეული მოწოდების განმახორციელებელი, გზის მაჩვენებელი, მაგალითის მომცემი ჩვენთვის. პირველ ყოვლისა, როგორც მორწმუნე ადამიანი, უზომოდ და უსაზღვროდ იყო შეყვარებული ღმერთზე, მარადილ სამყაროზე და ამას მოწმობს მისი ცხოვრების წესი, მისი როგორც რელიგიური მოღვაწის ქადაგებები, მისი მსოფლმხედველობა და ამავდროულად მისი დამოკიდებულება ადამიანებთან, ყველა კატეგორიის ადამიანთან ვიმეორებ. რამე თუ პატრიარქს ჰქონდა უნივერსალური ტიპის ნიჭი, თითოეულ ადამიანთან მოეძებნა სალაპარაკო ენა და კომუნიკაციის საშუალება. ინტელექტუალთან, განათლებულთან, უბრალო ადამიანთან თქვენ კარგად ხვდებით, რასაც გულისხმობთ და ჩვენ აი ამის უამრავი მაგალითი გვახსენდება. და სწორედ ის მომენტი, რომ ამ წამებში რიგი არ წყდება და ადამიანები აი მაქსიმალურად ცდილობენ რომ მააჩქარონ ნაბიჯები, რომ ღამის 2 საათამდე მოასწრონ წმინდა სამების საპატრიარქო ტაძრის სივრცეში შემოსვლა, ალბათ ამის ნათელი დასტურია და მე ღრმად გჯერა, რომ ის კატეგორია, რომელიც ამას რა თქმა უნდა ვერ შეძლებს, ალბათ ყველა ვერ მოახერხებს. ძალიან მალე, როგორც კი დაიკრძალება სიონის საპატრიარქო ტაძარში მისი უწმიდესობა, გააგრძელებენ მის საფლავზე მისვლას, რათა პატივი მიაგონ მას და რაღაცა სიყვარულის ადგილი გახდება ისედაც ყველასათვის საყვარელი დედა სიონის ეკლესია, სადაც მე-20 საუკუნეში მოღვაწე ჩვენი უდიდესი პატრიარქები განისვენებენ და მათ რიგს უერთდება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, რომელიც 1977 წლის დეკემბრიდან სულიერ წყემსად ედგა საქართველოს სამოციქულო ეკლესიას. ის არ იყო მხოლოდ ეკლესიის საჭიროებელი, წეღანაც ვამბობდი და თქვენთანაც მინდა რომ გავიმეორო საუბარში. ის იყო მთელი ქვეყნის ლიდერი. 49 წლის განმავლობაში იყო უცვლელი ლიდერი და აი მთელი კვირა ამას ვიმეორებ, რომ პატრიარქმა თქვა, პატრიარქმა იქადაგა, პატრიარქი ასე ფიქრობს, ეს იყო რაღაც მოვლენასავით ყოველთვის ამბავი კრიტიკულ სიტუაციებში. თავისთავად, აი საბჭოთა პერიოდიდან 1977 წელი თქვენც ახსენეთ, ახლა მოყოლებული ამ დღემდე პატრიარქი იყო ამ ქვეყნის უპირობო ლიდერი და აღმოჩნდა, რომ მართლა ერთადერთი ადამიანი, რომლის სიყვარულიც არის აუწონავი, ეს კადრები მეტყველებს, რაც ხდება სამშაბათიდან. ვერავინ ვერ უარყოფს ხო ამას, რაც არ გინდა კრიტიკულად იყოს განწყობილი, ამის უარყოფა არავის შეუძლია. ხო, რაც არ უნდა კრიტიკული იყოს განწყობა ადამიანისა, ამას უბრალოდ ვერ უარყოფ. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორ შექმნა მან აი ეს დამოკიდებულება და უკავშირი ხალხისგან? ძალიან რთული იყო დამეთანხმეთ საბჭოთა პერიოდში გაპატრიარქებული ადამიანისთვის მიეღო ასეთი სიყვარული, გაეძლო ასეთი ქარტეხილებისთვის, იცვლებოდა ხელისუფლებები, იცვლებოდა ფორმაცია, იცვლებოდა ყველაფერი და უცვლელი იყო მისი უწმინდესობა. აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან კარგი შეფასება გააკეთეთ და მოკლე ისტორიული ექსკურსი შესანიშნავად გააცანით მაყურებელს. სრულიად გეთანხმებით და ჩემი მხრივ დავძენ, რომ მართალია 70-იანი წლების მიწურული აღარ იყო ისეთი მძვინვარი ათეიზმის პერიოდი, როგორც მაგალითად მე-20 საუკუნის 20-იანი და 30-იანი წლები, მაგრამ ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ საბჭოთა კავშირის იდეოლოგია, მარქსიზმი, რა თქმა უნდა, რელიგიას კარგი თვალით არ უყურებდა და არც ქრისტიანობას ბუნებრივია. ამიტომაც იერარქია ძალიან რთულ პირობებში ცხოვრობდა. და ერთი რამ რომ არ დაგვავიწყდეს, თქვენ თქვით, რომ აი კიდევ ბევრ რამეს აღმოაჩინენ მის ეპისტოლეებში და მის ქადაგებებში ადამიანები. ეხლა კითხულობს ბევრი ადამიანი მის ძალიან ბევრ ეპისტოლეს და ქადაგებას და უეცრად ხვდებიან, რომ არც კი იცოდნენ, რომ მას ამაზე უკვე ჰქონდა მსჯელობა წარმოებული და რაოდენ საჭირო და ძალიან საინტერესო ტიპის სწავლებები მომდინარეობს მათგან. აი რამდენიმე მაგალითს ვიტყვი თქვენი ნებართვით. აი შარშან გამოქვეყნდა ჩემი ერთ-ერთი წერილი, სადაც მისი უწმიდესობის ერთი სიტყვები გავაკეთე ეპიგრაფად.
ძალიან საშიშია კატეგორიული აზროვნება. ხდებით რას ვამბობ? ანუ ფაქტიურად ადამიანი იყო ტოლერანტობის და აი ლიბერალური საზოგადოებისათვის ყველაზე მთავარი რა არის, რომ ადამიანი არ ეშინოდეს თავისუფალი აზროვნების გამოთქმა. აი თავი დავანებოთ ერთი წუთი კონსერვატორულ და რელიგიურ სივრცეებს, ხო? ის რა დღეს ესოდენ, აი მაგალითად აი ერთ-ერთი ყველაზე უფრო მარჯვენა და წამყვანი თემაა მსოფლიოში, ხო, პიროვნების თავისუფლება და სოფხედველობრივი თავისუფლება, რომელსაც ხელს არავინ არაფერი უშინიდეს. სწორედ უწმინდესი აი ამაზე ქადაგებდა და ამბობდა, რომ ჩვენ არ უნდა ვიყოთ კატეგორიული და უნდა ვიცოდეთ სხვისი აზრის მოსმენა და სხვისი მოსმენა. და ამას თეორიულად კი არ ამბობდა ქალბატონო ინგა. ის ყოველთვის ამას პრაქტიკაში ახორციელებდა. აი მე ბევრჯერ ვთქვი სხვა მედიის წარმომადგენელსაც უთხარი და თქვენთანაც გავიმეორებ, რომ არის კატეგორია ადამიანებისა, რომ მე პირადად არ შემიძლია მას მოусმინო. პატრიკი ბოლომდე მოусმენდა ყველას. აი საოცარი ნიმუში იყო აი ამ კომუნიკაციისა, კომუნიკაბელურობა ჰქონდა მას. აი პავლე მოციქული ამბობს, რომ აი შეეძლო მაგალითად რომ წარმართებთან ელაპარაკა მათენაზე, აი ბარბაროსებთან ელაპარაკა მათენაზე, ანუ ფაქტიურად თვითონვე ამბობს ერთ-ერთ ეპისტოლეში, რომ ყველას მისი ენა მოუწევნა და პატრიარქს აი სწორედ ეს შეეძლო, იცით? აი როგორც თქვენ თქვით, საზოგადოების ყველაფერის წარმომადგენელთან და სხვადასხვა დროს სხვადასხვა ხელისუფლებასთან. ეს სულაც არ ნიშნავს, რომ მას არ ქონდა გამოკვეთილი მკვეთრი პოზიცია. მისი პოზიცია ყოველთვის იყო ერთსულოვნება, თანასწორობა, შერიგება, სიყვარული და ის სათნოებები, რაც რელიგიის მიღმაც საერთოდ ადამიანური სასათნოებებია, ხო, ყველა ეპოქაში და ყველა საზოგადოებაში. აი მაგალითად, მეორე მხრივ იყო საოცრად ინტელექტუალი ადამიანი, აი ამაზე ნაკლებად გამახვილდა ყურადღება და თქვენი ნებართვით ამაზე ვიტყვი ორ სიტყვას. წიგნიერი პიროვნება იყო ძალიან. არც ამის უარყოფა არავის არ შეუძლია, იმიტომ რომ ჩვენ ვინც მას ვიცნობდით უფრო სხვანაირად სასულიერო აკადემიიდან, როგორც ყოფილი სტუდენტი, პედაგოგი, საპატრიარქოში მუშაობდი, აი ჟურნალ ჯვარი-ვაზის რედაქტორი ვარ და ყოველთვის ახალი ნომერი რომ მიმქონდა, საოცარი კითხვები ებადებოდა იქ დაბეჭდილ თემებზე, გარკვეული ტიპის სტატიებზე და საოცრად უყვარდა გარეშე სიბრძნე, ანუ თუნდაც არაქრისტიანული სწავლებები მისთვის იყო ძალიან დიდი ინტერესის ობიექტი. აი ესეთი პატარა მაგალითი მაგონდება სასულიერო აკადემიაში, რომ აი კონფუციზე, ჩინელ ფილოსოფოსსა და მოაზროვნეზე ისაუბრა და მე ძალიან მოინდომა, რომ უფრო კარგად გავიცნო თუ ესო და მოატანინა იმ დროს მასზე არსებული ყველა ტიპის ლიტერატურა. ეხლაც ინახება ეს წიგნები აკადემიის ბიბლიოთეკაში. აი არ დავიღლებით ჩვენ მით უმეტეს ვისაც მასთან შეხება გვქონია ამ მსგავსი ტიპის მოგონებებისგან და სწორედ ალბათ ეს განაპირობებდა ეს საოცარი ნიჭი და აი ეს დატევნა სხვა ადამიანისა, რომელიც მას ჰქონდა მიმართლებული როგორც პიროვნებას, რომელიც საოცრად შეეხამა მერე მის რელიგიურ წმენას, რომ ამდენი წლის განმავლობაში შეძლო როგორც თქვენ თქვით არა მარტო რელიგიური, არამედ საერო ცხოვრების ძალიან დიდი მასშტაბით წარმართვა ზეგავლენა. არა, მართლა ეს გაზვიადების გარეშე ვამბობ მე ერთ-ერთი რიგითი ადამიანი ვარ, პატარა ადამიანი ვარ ამ დიდ საზოგადოებაში, ხო? ანუ რელიგიური მხოლოდ არა ლიდერი, იყო ქვეყნის ლიდერი, რომელსაც უბრალოდ ვერავინ მიუახლოვდა და აი ამ დღეებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ აქ არ აქვს მნიშვნელობა პოზიციას, პოლიტიკურ გემოვნებას, მრწამს, ხედავთ რომ მთელი ქვეყანა ამ ყველაფრის მიუხედავად როგორი რუდუნებით, როგორი სიყვარულით გამსჭვალული დგას რიგში საათობით და ეს რაღაც საოცრება ხდება, მართლა ისტორია იწერება და ეს ისტორიაც ამ ჩვენი ქვეყნის ისტორიაც პირდაპირ მისი ამ ლიდერობის ისტორიასთანაა კავშირში. ამ დღეებში მამა თეიმურაზ უამრავი ადამიანი მყავდა და ისინი იხსენებდნენ ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობის კერად როგორ აქცია მისმა უწმინდესობამ, მაგალითად სიონი, სადაც იგი უნდა დაიკრძალოს ხვალ. ანუ როგორ იკრებდა გარშემო, თქვენ ამბობდით წიგნიერებაზე, მის წიგნიერებაზე საუბრობდით და განათლებულ ინტელექტუალურ ნაწილს ამ საზოგადოებისა წერლებს, მხატვრებს, ფოლკლორისტებს, რა ვიცი, მომღერლებს, თვითონ იყო მართლა ლიდერი იყო, ეს რომ არ ყოფილიყო ის ასეთი 49 წელი, შეუძლებელი იყო, რომ მას ასეთი სიყვარულით ეტარებინა მრევლიც და შეიძლება მათ შორის ადამიანებიც, რომლებიც ეკლესიაში შეიძლება არც დადიან დღეისდღეობით, მაგრამ რაღაც წარმოუდგენელი პატივისცემი და სიყვარულით პირადად მის მიმართ არიან გამსჭვალული. იცით რა მინდა გკითხოთ? მე გულწრფელად გეტყვით, გამანადგურა თქვენმა იმ ფოტომ.
როცა ვნახე პირველად თქვენი ფოტო, თავი რო გაქვთ დახრილი მის სკამზე, აი მაშინ გამიჩნდა სურვილი, რომ მეკითხა, როგორ წარმოგიდგენიათ ქართული ეკლესია მისი უწმინდესობის გარეშე, აი როგორი იქნება თქვენი აზრით ილია მეორეს გარეშე. იცით როგორი სევდიანია ეს ჩვენთვის, აი უბრალოდ მე ხომ Facebook-ზე ვნახე ეს ფოტო და გავნადგურდი თქვენი ამ სურათის დანახვით. როგორი იქნება, როგორ წარმოგიდგენიათ ეკლესია ილია მეორეს გარეშე? ქალბატონო ინგა გულწრფელი ვიქნები და გეტყვით, რომ როგორც შვილი შევა სახლში მამის გარდაცვალების მერე და წარმოიდგენს, რომ მამას ვეღარ ნახავს იმ საძინებლებში, სადაც ის იძინებდა, ან იმ სამზარეულოში, სადაც ის ვახშმობდა, ზუსტად ის დამემართა. ეს იყო პირველი შესვლა საკურთხეველში, სადაც 21 წელია შევდივარ და გამოვდივარ და უცებ წარმოვიდგინე, რომ ის იქ აღარასოდეს ხელური სახით აღარ იქნება და ამიტომ რომ დავინახე ცარიელის სკამი, ეს გულიდან ამომავალი გრძნობა იყო. რამდენიმე ადამიანი ტრიალებდა და ერთ-ერთს გადაუღია და ალბათ იცით ჩვენ ცხოვრობთ ისეთ ციფრულ ეპოქაში, რომ ფოტოც და ნებისმიერი ამბავით ძალიან სწრაფად ვრცელდება. შეიძლება არ მინდოდა რომ რაღაც ეგზისტენციალური გრძნობები პიროვნული და პირადული ძალიან ფართო საზოგადოებას ენახა, მაგრამ ბოდიში თუ რამე უხერხულობა შეგიქმნით ეხა ამ ფოტოზე. არა, მისი უწმინდესობის წინაშე ვამბობ ამ წუთას სამების საკათედრო ტაძრიდან, რომ ჩემი ემოცია იყო გულწრფელი და გულიდან ამომავალი და შემფასებლები დადებითნი ღმერთმა დაალოცოს, უარყოფილნი და ნეგატიურნი არასოდეს არ დაილება ამ საზოგადოებაში. ეს თქვენს კარგად იცით, ისეთ პროფესიის ადამიანი ხართ, რომ გამოცდილება ძალიან დიდი და მდიდარი გაქვთ ეჭვიანება. არა, ეს ფოტო თავისთავად ასახავს ყველა იმ ადამიანის დამოკიდებულებას და სასულიერო პირის მით უმეტეს პატრიარქის მიმართ და ბოლო კითხვას დაგისვამ თქვენი ნებართვით. თქვენ სევდაახსენეთ წეღან, რომ სევდიანია უჩვენი განწყობაო და მით უმეტეს სევდიანი იქნება სამდელოების განწყობა ყველა მეორის და მართლაც აი გაოცებული ვარ სასულიერო პირების ჯერ ერთი უკვე ისეთი ახალი თაობა წამოვიდა, რომ ძალიან ბევრ სასულიერო პირს აი პირადად მე ვერ ვცნობ და აი მიხარია, რომ რამდენი ყოფილან არ ვიცოდი. მე მგონი სტატისტიკა ცდება, ძალიან ბევრი ღვთისმსახური მყოფს და პირდაპირ თქვათ, რომ ჩვენ ხალხში ძალიან ძლიერი ყოფილა რელიგიური მუხტი. აი თუ კი ვინმე მუშაობს რელიგიის სოციოლოგიაზე ამ წუთას, აი ამ სადოქტოროს იცავს ან რამე მასალას ამზადებს, წინვალე მასალა აქვს, რომ დაინახოს, რომ ჩვენს ხალხში მართლაც საოცრად დევს თურმე ეს შინაგანი კოდი. პირდაპირ ვიტყვი რელიგიური კოდი, რომელიც გამოვლინდა თითოეულ ჟესტში, დაწყებული აი ამ რიგებიდან, დამთავრებული იმ ცრემლებით, რომელიც ადამიანებს წამოუვიდა. და ეს არის ყველაზე გულწრფელი ცრემლები, რასაც უყურებ. დიდი მადლობა. მაგრამ არ უნდა დაგვაგვისდეს, რომ ეკლესია არის ცოცხალი ორგანიზმი, ეკლესია არის სვეტი და სიმტკიცე ჭეშმარიტებისა, ის თავის არსებობას გააგრძელებს მაცხოვრის მეორედ მოსვლამდე. ეკლესია რა თქმა უნდა აირჩევს თავის ახალ წყემს, განცხადდება ღვთისნება და რა თქმა უნდა ცხოვრება გაგრძელდება ღვთისმსახურებაც და მისი უწმინდესობის ხსოვნა ჩვენს გულებში ყოველთვის იქნება.